მოგესალმებით. მოგესალმებით თბილისიდან, ეს ჩემი კაბინეტია. მე და მათე დღეს დაუბრუნდით დილით ჩინეთიდან. იმიტომ დავბრუნდით დაჩქარებული წესით, რომ ეს სიტყვა მეთქვა დღეს აქ. და ბევრი მწერს, რომ გელა მალადე ჩემ, ასეთ ასაკში ესე როგორ მიდიხარ, მოდიხარ შრომობ. მე მინდა ერთი რამ გითხრათ. აი ამის სტიმული თქვენ მომეცით ყველამ, ყველა თქვენთაგანმა მომეცით იმის სტიმული, აი იმ სიტყვებმა მომცა იმის სტიმული, რომ გელა ბარკალაია ესეთი გამختارიყო. გელა ბარკალაია იყო დრო უფრო ძლიერი იყო, მაგრამ აი ამ სტიმულის მერე უფრო გავძლიერდი და გამაძლიერვა ყველა თქვენმა სიტყვამ. მე მინდა ყველა თქვენთაგანს, ვინც მიცნობს, ვინც არ მიცნობს, ვისაც გაუგია გელა ბარკალაია, ჩემი შრომის შესახებ გაუგია და რაღაცა კუთხით მაფასებს და რაღაცა კუთხით დღეს შემაფასა და მომილოცა დაბადების დღე, ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ეს არის ჩემთვის ბედნიერება, როცა ამდენი მეგობარი ყავს. დღეს მათე მეკითხება, მამა, შენ რამდენი მეგობარი ყავს? და ამოვიღე 3 საათზე მობილური და ვაჩვენე. აი ნახე რამდენი მეგობარი მყავს მეთქი და ნახა რომ მილიონ ნახევარმა ადამიანმა მთელი მსოფლიოდან მომილოცა ეს დაბადების დღე. ყველას ვუსურვებ წარმატებას, ბედნიერებას და თუ ამ ქვეყანაზე რამე კარგი არსებობს, ყველაფერი კარგი, სიკეთე, ბედნიერება, ჯანმრთელობა თქვენთან ყოფილიყოს და დარწმუნებული ვარ, მოვა ის დრო, რომ ყველა ის ადამიანი ჩამოვა საქართველოში, ვინც საქართველოდან წასულია და ქვეყანა გამთლიანდება. არავის არ ეგონა ფეხბურთში თუ ესეთ წარმატებებს მივაღწევდით და ესეთი წარმატებით ჩამოხვალთ და ერთად ავდგებით და გავაერთიანებთ მთელ საქართველოს და გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა ყველა თქვენთაგანს. მიყვარხართ.